Ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ქრისტიან დემოკრატები თბილისის რაიონების მაჟორიტარობის კანდიდატებს სამწუთებში წარადგენენ. გიორგი თარგამაძის განცხადებით, თბილისის მასშტაბით და საქართველოს საარჩევნო ოლქების აბსოლუტურ უმრავლესობაში კანდიდატების თაობაზე შიდაპარტიული კონსენსუსი უკვე არსებობს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახსესო, ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენლები აბწუთებში იკრიბებიან ახ ვერის ბაღში, საკალათბურთო დარბაზში და ისინი სულ რამდენიმე წუთში უკვე დაიწყებენ მაჟორიტარი კანდიდატების წარდგენა. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში თბილისში ქრისტიან დემოკრატების ხელით იყრისკენს. ქმინაობა უკვე ცნობილია და ესენი იქნებიან ისანში, ლევან ვებხვაძე სამგორში, მაგდა ანიკაშვილი გლდანი, ინგა გრიგოლიან ნაძალადე, ჯაბა სამუშია კრწანიში, ზაზა გაბუნია მთაწმინდა, ფერია ანთია ვაკე ნინო გურიელი, ჩუღურეთში კი კახა ბასილია. ეს რვა მაჟორიტარი კანდიდატი სწორედ ამ კანდიდატებს წარადგენს. სულ ცოტა ხანში ქრისტიან დემოკრატების ლიდერი გიორგი თარგამაძე, ხოლო დარჩენილი იქნება უკვე ორი რაიონი, საბურთალო და დიდუბე, სადაც ქრისტიან დემოკრატების ხუთად კანდიდატებს დაასახელებენ დაახლოებით ერთ კვირაში. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას აუბრობდა.